15 მაისის Forbes Square-ის მორიგი გმირი პროფესიონალის რუბრიკაში ლაშა ჯუხარაშვილია. ვისაც ქართული თეატრი და კინო უყვარს, მისთვის ეს სახელი და გვარი ნაცნობი იქნება. ლაშა არაერთ ქართულ ფილმში თამაშობს და მათ შორის რუსთაველის თეატრის წარმატებული მსახიობია. მსახიობობას ახლაც აგრძელებს, მაგრამ დღევანდელ პროფესიონალში არ გიყვებით მის სამსახიობო ყოველდღიურობაზე თუ პროფესიონალიზმზე. ლაშას მეორე საქმე და მიზნები მოხდა ჩვენს სატელევიზიო ობიექტივში. დირე, აი ასე ქვია მის კომპანიას, თუ ეს არაფერს ამბობს, ახლა რა კადრებიც გადის ეთერში. ეს ქოთნები ხო მაინც არის მცენარეების მოყვარულებისთვის ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ატრიბუტი ჩვენი ოჯახებისთვის. სწორედ აი ამ ქოთნების შემქმნელია ლაშა, რომელმაც ბიზნესი ისე განავითარა ორ წელიწადში, აგერ კორპორატიულ შეკვეთებსაც იღებს. სხვადასხვა ყვავილების მაღაზიაში შეაქვს პროდუქცია და ორი თანამშრომლიდან ბიზნესი უკვე 6 თანამშრომლამდეც აიყვანა. დღეს ლაშას ბიზნესს მეტი ფინანსები სჭირდება, მეტი განვითარებისთვის და ვიცი, რომ ბევრი საქმიანი ადამიანი უყურებს ჩვენს მედია პროექტებს და აი რატომ უნდა დავეხმაროთ დირეს და მის შემქმნელს. Უფრო მეტ წარმატებაში ამას სწორედ პროფესიონალის სიუჟეტში მოვისმენთ. ზოგადად აღმოაჩინე, რომ მიყვარდა ფორმა მუსიკაშიც, ამას თეატრში მივხვდი და ეს აღმოჩნდა თიხა ერთ-ერთი, აღმოჩნდა ხელები და რაღაცა გამოვიდა. არ ვიცი, ვფიქრობ, რომ გამოდის, ამიტომ აი ეს ფორმის სიყვარულმა ალბათ და ინტერესმა მომიყვანა აქამდე. ალბათ მსახიობმა, რომელიც რაღაც პიესებში ვიქექებით და რაღაც კავშირებს ვეძებთ და რაღაც ექსპლიკაციებს ვაკეთებთ, აი აქედან გამომდინარე, ჯერ ჩემი პიესა ავიღე პანდემიისას საკუთარი და დავიწყე ქექვა, საიდან მოვედი, რა შეხება მაგ ხელოვნებასთან და საერთოდ მაგ თუ არა, ხანდახან აქვთ ადამიანებს შეგრძნება, რომ ჩემი საქმეა და ამ დროს მე ძალიან გვიან ხვდები, რომ რაღაცაზე ბევრი დრო დაკარგე. აი ეს დროს დაკარგვა არ მინდოდა და შესაბამისად აღმოაჩინე, რომ ხელოვნებასთან შეხება შეიძლება რომ მქონდეს, ამიტომ ძიების პროცესში ვარ. დირე დაიწყო პანდემიისას. საბოლოო ჯამში მივხვდი იმას, რომ საკუთარი რესურსების გამოყენება პირდაპირ გულისხმობს როგორც ბიზნესში, ასევე აი შენ რა რესურსი გაქვს, შენ რა შეგიძლია და აღმოჩნდა, რომ ცოტა რამე არ შემიძლია. აი თენის გაყვანიდან დაწყებული, იმის დამთავრებული, რაღაცა მოვაწესრიგეთ ეს ფართი. ეხლა მოვედით იმ ეტაპზე, როდესაც შემოვიერთე, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელმაც რაღაც გარკვეული თანხა ჩადო, შევიძინე ტექნიკა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ საქმეში და ტექნიკურად გავმართე სახელოს. დღეს მზად ვარ ნებისმიერი შეკვეთა შევასრულო. Tu შეკვეთაზეა საუბარი, ოღონდ რა თქმა უნდა ჩვენი დიზაინი. ქოთნით დაიწყო ყველაფერი, თან კერამიკას აქ მაგარი რამე, რომ ჩვენ რო ყველანი გავქრეთ, არქეოლოგები ამას იპოვიან. ეს მუხამი მქონდა. რასაც ყველაზე მეტად გაურბოდი მე როგორც ლაშა, ეს არის ფინანსები. ფინანსები, იმიტომ რომ ის მოხარშული იდეები, ვთქვათ, და ჩამოწერილი ფურცელზედაც არის, ვფიქრობ, რომ ჯერ ერთი რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის, როგორც უბრალოდ ავტორისთვის, და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თითოეული ჩვენთაგანისთვის, ვინც აქ არის, იმიტომ რომ დირი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომავლის კომპანია, სადაც აბსოლუტურად დიდი კავშირებია ქართულ მიწასთან, ქართულ ღვინოსთან, ქართულ კულტურასთან, სოფლის მეურნეობასთან. უამრავი, თქვათ, მასალა გვაქვს აგერ.
ქვეყანაში. თუ ამბობთ, რომ შროშის თიხა მაგარია, მაშინ იმას დამუშავება ჭირდება, იმიტომ რომ მაგარი ვეღარ არის. მაგარი უნდა გახადო. ადამიანი განვითარდა და შესაბამისად ესეც უნდა განვითარდეს და კიდე შროშის თიხას ესე რომ აწვდი, ძალიან კარგია, მაგარია, მაგრამ გამოყენებით ამ ბავში ვერ მოყვება რა, ანუ დაეწიოს. ეს ყველაფერი ტექნიკურთან მოდის. ტექნიკური შესაბამისად ადამიანური რესურსი, ადამიანური რესურსი, ფინანსები ჭირდება და შესაბამისად ეკონომიკა საძლიერებს. ანუ აი როგორი რაღაცაა, ეს ყველაფერი ერთ წრეზე მოდის. აქტიური შეტანა და სერიალი არ დამიწყე იქნება გამომდინარე რომ მე არ მქონდა რესურსი ამის გაკეთების, მიუხედავად იმისა რომ დივერსიფიკაცია მქონდა, მოხდენილი სხვა სახელოსნოში რაღაც ვაკეთებდი, მე აქ მომქონდა, ჭირდებოდა მცენარეების მაღაზიები. მივხვდი რომელი ვითარდებოდა თვითონ და მეც მივხვდი რომ ის უფრო მაწყობდა რომელიც ვითარდება და რაღაც ახალს ეძებს. შესაბამისად ძალიან კარგი რამოდენიმე მეგობარი ამ შემთხვევაში პატარ-პატარა ბიზნესები რა თქმა უნდა გზაში მოვაგროვე. შემდეგ შემოგვიერთდა საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპანიები ბაზარზე, კორპორატიულ შესყიდვებს გულისხმობ, რამოდენიმე უნივერსიტეტს ვაწვდით ჩვენ პროდუქციას და ვაწვდით. კიდე უფრო ბევრგან შეიძლება ნახონ, იმიტომ რომ მოთხოვნა მაქვს, რაც ყველაზე მთავარი, ერთი წლის განმავლობაში პრინციპში ეს იყოს სატესტო ვარიანტი. მე ამ ნივთებს როგორც ობიექტებს ვხედავ, ვთქვათ რაღაც სახლში, წყავ ლაქებად, ესე რომ წარმოიდგინო, ამიტომ ცოტა ადამიანებში ჩავედი. ჩემი პროფესია გამოიყენე ამაში მსახიობობა, რომ როგორ შეიძლება ხედავდეს ადამიანი, რა ფერები გვაქვს ქალაქში. თუ ამბობთ, რომ ფერადი აივნების ქალაქია თბილისი, რატო არ არის კაცო ფერადი ქოთნების ვიზახი? რატო? და ამიტომ აი ბევრი პროცესები დაკავშირებულია ამასთან. მე ხა როცა შეამჩნიეს ალბათ ეს განვითარებები სხვა კომპანიებმაც, ბევრი თვითონ დამიკავშირდა. მე პრინციპში აღმოჩნდა, რომ მე არ სადარ დამირეკავს ეს ჯერ, იმიტომ რომ ის ფინანსები, რაც წერან ვისაუბრე, ჯერჯერობით არ გვაქვს. ამიტომ აგრესიულ მარკეტინგს თუ ასე ზახიან, არ ვერ ვიწყებთ ჯერჯერობით. ძალიან საინტერესო პროცესები თვითონ დირემ გაია რა, ამიტომ გავაკეთეთ კურსები, მოკლედ ამის თქმა. ვასწავლით ესეთ რაღაცებს ჩვენ, რომ სამსახიობო გამოცდილებები ავიღეთ და მოვიდე კერამიკის სახელოსნოში, კერამიკის გამოცდილებები ავიღე სხვადასხვა ადამიანებისგან, მოვიწვიეთ პედაგოგები გამოცდილი, მათ შორის ბებერი ლომებიც მყავს ძველი კერამიკოსები, რომელთან ერთადაც გეგმავთ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ გარე რაღაც აქტივობებს. ჩემი სამეგობრო წრე, ასე ვთქვათ, რომელსაც საქმის კეთება უნდა გავაერთიანებ ამ საქმეში. ყველაზე მნიშვნელოვანი აქ რაც ხდება, პროფესიონალ ადამიანებთან მაქვს შეხება. ეს არის მნიშვნელოვანი. შესაძლებელია მე არ ვიყო პროფესიონალი, მაგრამ მე მაქვს შეხება პროფესიონალებთან, რომ მე გავხდე პროფესიონალი. აი ესეთი ამბავი გვაქვს აქ ჩვენ და აბდაუბდათ. ესეთი ფინალი მოვიფიქრე.